ილიას დარად ზვიადი წინმხედი მანასური აზროვნების მატარებელი იყო. მანასური აზროვნების ადამიანი ჯერ განჭვრეტს, ხოლო შემდეგ მოაზრებულს რეალობაში გადაიტანს. კამა მანასური აზროვნების ადამიანი კი მხოლოდ მოვლენების დასრულების შემდეგ ერკვევა სიტუაციაში. თვალსაჩინოებისთვის პრომეთესა და მისი ძმის ეპიმეთეს გახსენებაც საკმარისია. კამა მანასური და მანასური აზროვნება ერთმანეთის გვერდით მყოფი მიმდინარეობებია. დღევანდელ რეალობაში კამა მანასური აზროვნების ადამიანები დიდ უმრავლესობას წარმოადგენენ და როგორც წესი წინ სწრებად მოაზროვნე ინდივიდუუმებთან კონფლიქტში შედიან. კონფლიქტი არც თუ ისე იშვიათად დიდი კატაკლიზმებით სრულდება, ისე როგორც ეს საქართველოში მოხდა. საგანგებოს ხთომაზე წინასწარმეტყველური მიმართვიდან დაახლოებით ერთ თვეში, ნოემბრის შუა რიცხვებში, უზენაესი საბჭოს შენობაში, საქართველოს პრეზიდენტის კაბინეტში ზვიად გამსახურდიასა და პუჩისტების ელჩობას შორის შეხვედრა შემდგარა. საუბარს ჩემი მეგობარი, უზენაესი საბჭოს განათლების, კულტურისა და მეცნიერების მუდმივი კომისიის თავმჯდომარე თემურ ქორიძე ესწრებოდა. წარმოგიდგენთ თემურ ქორიძეს ჩანაწერს. 1991 წლის ნოემბრის შუა რიცხვებში ქვეყნის შიგნით დაძაბულობა სულ უფრო მწვავე ხასიათს იძენდა. მას ემატებოდა შიდა ქართლის რეგიონში რუსული სამხედრო შენაერთების გააქტიურება. ზვიად გამსახურდიას არაერთი მცდელობა, მოლაპარაკების გზით დაეძლია არსებული წინააღმდეგობანი, უშედეგოდ დასრულდა. ამ პერიოდში პრეზიდენტს ქართველ მწერალთა ჯგუფი ეწვია. მათ შორის იყო ჭაბუა ამირეჯიბი, ოთარ ნოდია, ნოდარ გრიგალაშვილი და კიდევ 2-3 პიროვნება. ამ შეხვედრას ზვიადის თხოვნით მეც ვესწრებოდი. ჩემზე განსაკუთრებით მძიმე შთაბეჭდილება მოახდინა ჭაბუა ამირეჯიბის საუბარმა. თავდაპირველად ის და ზვიადი შინაურულად, ფამილარულადაც კი მიმართავდნენ ერთმანეთს. შემდეგ ჭაბუა ამირეჯიბმა პირდაპირ გაუმხილა ზვიად გამსახურდიას თავისი ვიზიტის ნამდვილი მიზანი. ზვიად, მე იმისთვის მოვედი, რომ გარკვეული წრეების მოსაზრება გაგაცნო. ხომ იცი, საზღვარგარეთ შენ დიქტატორად მიგიჩნევენ, რის გამოც მსოფლიოს არც ერთი ქვეყანა ჩვენ აღიარებას არ აპირებს. არავინ უარყოფს იმას, რომ შენ თავგანწირივ გიყვარ საქართველო, მისთვის მრავალი განსასწრელი გადაგიტანია, დევნა და ციხეები გამოგივლია. ამან ალბათ შენი ჯანმრთელობა შეარყია. გირჩევ, ერთი წლით წახვიდე საქართველოდან, იმკურნალე და დაისვენე. შემდეგ კი უკან დაბრუნდი და პრეზიდენტობა გააგრძელე. მცირე ხნით უხერხული დუმილი ჩამოვარდა. ზვიადთან ერთად საშინელ შეურაცხყოფას განვიცდიდი, მაგრამ ვითარების დაძაბვა ჩვენი განზრახვა არ ყოფილა და დუმილით შევცქეროდი ამ აუტანელ სანახაობას. შემდეგ ზვიადი ალაპარაკდა. ის საუბრობდა მშვიდად და აუღელვებლად. ჭაბუა, შენ კარგად იცი, რომ ამ კაბინეტში ყოფნა ჩემი მიზანი არასოდეს ყოფილა. ქვეყანას დასჭირდა და ხელისუფლებაში მხოლოდ ამიტომ მოვედი. მთელი სიცოცხლე საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლა შევალე. ახლა მიზანთან ძალიან ახლოს ვარ. ქვეყნის აღიარებასთან დაკავშირებით ჩემი ფაქტორი არაფერ შუაშია. რომელი დიქტატორი მემნახეთ? სიტყვას გაძლევთ, 6 თვეში საბჭოთა კავშირი დაიშლება და სხვა მოკავშირე რესპუბლიკებთან ერთად მთელი მსოფლიო საქართველოსაც უყოყმანოდ აღიარებს. ამის შემდეგ ერთი დღეც არ გავჩერდები ხელისუფლებაში. ჩემი საქმე ლიტერატურა, ყველაფერს მირჩევნია. უამრავი ჩანაფიქრი მაქვს რუსთველოლოგიაში და საერთოდ მწერლობაში. გიმეორებთ, 6 თვე მაცალეთ, ქვეყანაში სიმშვიდე შევინარჩუნოთ და აღიარებაც უთოოდ მოვა. წავალ, აბა აქ რა გამაჩერებს. ასეთი იყო ზვიად გამსახურდიას პასუხი ჭაბუა ამირეჯიბის მზრუნველ შემოთავაზებაზე.
ეს დიალოგი 1991 წლის ნოემბრის შუა რიცხვებში გაიმართა. საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარებას 6 თვეც არ დასჭირვებია. ზუსტად 1 თვის თავზე საბჭოთა კავშირის დაშლა ოფიციალურად გაფორმდა და აღიარების უწყვეტი პროცესი დაიწყო. 25 დეკემბერს უკვე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გვცნო, ასე რომ ზვიად გამსახურდიას ვარაუდი მოსალოდნელზე გაცილებით ადრე აღსრულდა. მაგრამ ამას ხელი არ შეუშლია სხვადასხვა წრეებისთვის, რომლებმაც განზრახვისამებრ 22 დეკემბერს ქვემეხები დაუშენეს პარლამენტის შენობას. საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარება სწორედ ამ ქვემეხების აკომპანიმენტით მიმდინარეობდა. ჭაბუა ამირეჯიბის არგუმენტი კი ცაში გამოკიდებული აღმოჩნდა. აი ასე იქცეოდნენ 90-იანი წლების პატივცემული მოღვაწენი. ზვიად გამსახურდიას დევნა კი დაუსრულებლად გრძელდებოდა. 1992 წლის 6 იანვარს ზვიად გამსახურდიამ საქართველოს იძულები დატოვა. 2 თვეში პატრონებმა ედუარდ შევარდნაძე მოსკოვიდან თბილისში ჩამოიყვანეს. მამათელი ბოლშევიკი გასული საუკუნის 70-იანი წლების დასაწყისიდან საბჭოთა ნომენკლატურის იმ ახალგაზრდა ფრთის წევრი იყო, რომელიც დასავლეთის კორპოროკრატიასთან აქტიურად თანამშრომლობდა. დასავლეთის კორპოროკრატია თავის მხრივ დიდი კაპიტალისტური ქვეყნების ტრანსნაციონალური კორპორაციებისგან ჩამოყალიბდა. კორპოროკრატიას საზღვრები არ გააჩნია და ის არ წარმოადგენს ცალკე აღებული სახელმწიფოს ბურჟუაზიას. კორპოროკრატია გახლავთ პროტოგლობალური ჯგუფი. 70-იანი წლების შუაში ამერიკაში სახელმწიფო ჰეგემონია ტრანსნაციონალური კორპორაციების ჰეგემონიით შეიცვალა და ეს შეცვლა მცოცავი შეთქმულების ხარჯზე 1973-74 წლებში განხორციელდა. დაიწყო კენედის მკვლელობით და დასრულდა ნიქსონის იმპიჩმენტით. ნიქსონის შემდეგ ყველა პრეზიდენტი სამხრეთის ან დასავლეთის შტატებიდან არის არჩეული. ისინი ტრანსნაციონალურ კორპორაციებთან მჭიდროდ არიან დაკავშირებულები. საბჭოთა ნომენკლატურის ახალგაზრდა ფრთა ნავთობის, ალმასებისა და ძვირფასი ლითონების ხაზით ინტენსიურად თანამშრომლობდა ტრანსნაციონალურ კორპორაციებთან. მსოფლიო კაპიტალისტურ სისტემასთან მჭიდრო ინტერესთა კლასტერს საბჭოთა კომუნისტური პარტიის ის ბოსები წარმოადგენდნენ, რომლებმაც აქტიური მონაწილეობა მიიღეს პერესტროიკაში. გორბაჩოვმა, ელცინმა, იაკოვლევმა, პრიმაკოვმა, შევარდნაძემ, ალიევმა, ნაზარბაევმა და სხვებმა თავისი მომავალი კეთილდღეობა ჯერ კიდევ დიადი საბჭოთა სამშობლოს 5 წლედების ეპოქაში გაინახეს. ერთგული სამსახურისთვის მსოფლიო კორპოროკრატიამ თავისი კომუნისტი პარტნიორები დემოკრატიის დასამყარებლად და ფულის საშოვნელად უკვე დაშლილ საბჭოთა იმპერიის სხვადასხვა რეგიონებში მიავლინა. რასაკვირველია, ედუარდ შევარდნაძეს წილად ხვდა საქართველო. 64 წლის გადემოკრატებულმა მოხუცმა ბოლშევიკმა პუჩისტებისა და რუსული სამხედრო ძალის დახმარებით თბილისი დაანგრია. სამეგრელოში სოფლები გადაწვა. კანონიერი ხელისუფლების მომხრეების ერთი ნაწილი დახოცა, მეორე კი ციხეებში გამოამწყვდია. ქვეყანა და მისი მოსახლეობა გაძარცვა და ეს ყველაფერი ისეთივე სიძულვილით გააკეთა, როგორადაც მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობისას 96 წლის ვენეციელმა დოჟმა ენრიკო დონდოლომ კონსტანტინოპოლში. ედუარდ გიორგის წაქეზებით გათამამებულმა აქტიურ კონფორმისტებმა გაასკეცებული ენერგიით დაიწყეს კანონიერი ხელისუფლებისა და ზვიად გამსახურდიას გაშავება. მოგახსენებთ, რომ ისტორიის მსვლელობისას მუდმივად ხდებოდა სულიერ ღვთიურ კეთილის საწყისის სულიერ ბოროტ დამღუპელით შეცვლა, ხოლო შეცვლისას სახელი და გარე სახე იგივე რჩებოდა. ასე მოხდა პუტჩის შემდეგ. მილიციონერმა შევარდნაძემ და მისმა წითელმა ინტელიგენციამ
ზნეობრიობის ყოველგვარი პარამეტრების იგნორირებით, ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის მანტია საკუთარ ტანზე ადვილად მოირიგეს და ქრისტესმიერი ძმების 35 წლიანი უკომპრომისო ომით მოპოვებული გამარჯვება მიისაკუთრეს. აქაუდა ვიზზე ნაკლები ქართველები ვართო. მთელი ჩვენი ცხოვრება და მოღვაწეობა ხომ საბჭოთა ხელისუფლებასთან დაპირისპირების გამოხატულება იყო. გენიალური შოთა რუსთაველის ქვემოთ მოყვანილი მეტაფორები სწორედ რომ ამაზეა გამოჭრილი. თუ ყვავი ვარცა იშოებს, თავი ბულბული ჰგონია და მართლა თქმულა არა მართებს, ყვავსა ვარდი, ვირსა რქანი. 1992 წლის 10 მარტს სამხედრო საბჭოს, ანუ ხუნტის მეთაურთა დადგენილებით შეიქმნა საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო საბჭო, რომლის მთავარ დანიშნულებასაც წარმოადგენდა დემოკრატიის სახელით გამსახურდიას ხელისუფლების მომხრეების ხოცვა ჟლეტის, დევნის, ქვეყნისა და მოსახლეობის ძარცვის, არაკანონიერი ქმედებების გათეთრება. ამ არალეგიტიმური ორგანოს წევრებმა, მათმა თანამოაზრეებმა და მხარდაჭერებმა სრულმდაბლობის შეთქმულებაში მიიღეს მონაწილეობა. არაჩვეულებრივი სიმსუბუქით მოიცილეს ღირსების ტვირთი და საკუთარი სიცოცხლის ბოლომდე თავხედობის უკიდეგანო უპირატესობით ისარგებლეს. საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო საბჭოს შემადგენლობაში შედიოდნენ: ედუარდ შევარდნაძე, სახელმწიფო საბჭოს თავმჯდომარე; ჯაბა იოსელიანი, სახელმწიფო საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე; თენგიზ სიგუა, სახელმწიფო საბჭოს პრეზიდიუმის წევრი, პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი; თენგიზ კიტოვანი, სახელმწიფო საბჭოს პრეზიდიუმის წევრი, პრემიერ-მინისტრის პირველი მოადგილე; ვახტანგ გოგოვაძე, სახელმწიფო საბჭოს მდივანი; ვალერიან ადვაძე, ეროვნული თანხმობისა და აღორძინების კავშირის თავმჯდომარე; ლევან ალექსიძე, თსოს პრორექტორი; მზე ჭაბუკ, ჭაბუა ამირეჯიბი, ეროვნული თანხმობისა და აღორძინების წევრი; ირაკლი ბათიაშვილი, აკაკი ბაქრაძე; გურამ ბერიშვილი, რესპუბლიკური პარტიის წევრი; დავით ბერძენიშვილი, რესპუბლიკური პარტიის წევრი; კონსტანტინე გაბაშვილი; თამას გამყრელიძე, მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილი წევრი; ნაირა გელაშვილი; რომან გოცირიძე; ალექსანდრე კავსაძე; თამას კვაჭანტირაძე; ოთარ ლითანიშვილი, ქალაქ თბილისის მერი; ნოდარ ლომოური; გურამ მუჩაიძე, სოციალ-დემოკრატიული პარტიის თავმჯდომარე; მიხეილ ნანეიშვილი, ლიბერალ-დემოკრატიული ეროვნული პარტიის თავმჯდომარე; იზა ორჯონიკიძე; ზურაბ ჟვანია, მწვანეთა პარტიის სპიკერი; ვიქტორ რცხილაძე; თეიმურაზ ჟორჟოლიანი, მონარქისტული პარტიის თავმჯდომარე; ირინა სარიშვილი, ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის პრესმდივანი; ფრიდონ საყვარელიძე, დემოკრატიული არჩევანი საქართველოსთვის; ლანა ღოღობერიძე; რევაზ შავიშვილი, დემოკრატიული არჩევანი საქართველოსთვის; თეიმურაზ შაშიაშვილი; ირაკლი შენგელაია, რესპუბლიკურ ფედერალური პარტიის თავმჯდომარე; გიორგი შენგელაია; ელდარ შენგელაია, კინემატოგრაფისტთა კავშირის თავმჯდომარე; ჯანსუღ ჩარკვიანი; თამარ ჩხეიძე; ვახტანგ ძაბირაძე; ნიკო ჭავჭავაძე, ფილოსოფიის ინსტიტუტის დირექტორი; გიორგი გოგა ხაინდრავა; ივლიანე ხაინდრავა; ალექსანდრე ჯავახიშვილი,
მეცნიერებათა აკადემიის წევრ-კორესპონდენტი, აკაკი ბობოხიძე, რესპუბლიკური პარტიის წევრი, ადა მარშანია, რესპუბლიკური პარტიის წევრი, ირაკლი მელაშვილი, ქარტია 91-ის წევრი, რუსლან მიქაბერიძე, დავით ტურაშვილი, რევას ჩხეიძე, კინოკორპორაციის პრეზიდენტი, ივანე მამუკა გიორგაძე, ეროვნულ დემოკრატიული პარტიის წევრი, ეროვნული კონგრესის წევრი, გრიგოლ გიგალორდ-კიფანიძე, თეატრის მოღვაწეთა კავშირის თავმჯდომარე, რომან მიმინოშვილი, ილია ჭავჭავაძის საზოგადოების წევრი, გია ჟორჟოლიანი, ირაკლი ანდრიაძე, სახელმწიფო საბჭოს საქმეთა მმართველი და ძმათა მათნი. ეგრეთ წოდებული სახელმწიფო საბჭოს წევრების პირთა სია დიდი ხანია გამქრალია იმ პერიოდის გაზეთებიდან, გამოცემებიდან, საქართველოს ბიბლიოთეკების, მათ შორის ეროვნული ბიბლიოთეკის საცავებიდან. ამ დოკუმენტის მოპოვებაში დახმარების მეგობრული ხელი გამომიწოდა ბატონმა ვახტანგ ბახტაძემ. სოხუმის დაცემამდე რამდენიმე დღით ადრე შევარდნაძე წამგებიან პოლიტიკურ მდგომარეობაში აღმოჩნდა. თანამდებობის შესანარჩუნებლად მას საზოგადოების ერთი ნაწილის მიერ აღიარებული ავტორიტეტისგან განსაკუთრებულ ვითარებაში საგანგებო უფლებების მინიჭება ჟანგბადივით ესაჭიროებოდა. ამიტომაც ეგრეთ წოდებულ იმედის პარლამენტის სესიაზე ედუარდ გიორგიმ ყველასაგან მოულოდნელად სახელმწიფო მეთაურის პოსტიდან თავი გადამდგარად გამოაცხადა. გადადგომაო, ერთხმად იხულეს გაუგნებულმა აქტიურმა კონფორმისტებმა და არ გაბედოს შეძახილებით, თვალების ქაჩვით, ყავარჯნების მოღერებითა და მუშტების ქნევით ჯერ პარლამენტის არასაიმედო წევრებს შეუღრნეს, ხოლო შემდეგ თვალზე სრემლ მომდგარ წინასწარ დაგეგმილი მომდევნო უზნეო პოლიტიკური კვანძის გახსნის სიამტკბილობაში გატრონულ ცირეკიძე უსუპიანის ინსტიტუტის დამაარსებელს გარს შემოეხვივნენ. საკუთარი კეთილდღეობის ერთადერთი გარანტი ელიტამ იმელის შენობის ფანჯრებისკენ წაიყვანა, სადაც მათ ილია მეორე და რუსთაველზე სახელდახელოდ შეკრებილი მხარდაჭერები ელოდებოდნენ. 1993 წლის 14 სექტემბერი საქართველოს უახლესი ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ამაზრზენი და სამარცხვინო ფურცელი. იმელის ფანჯრებიდან სიტყვით მოვაჭრე პოლიტიკოსებმა რუსთაველის პროსპექტზე შეგროვებელებს დაჩოქება უბრძანეს და შემდეგ ყველამ ერთად მამათელ ბოლშევიკს პოზზე დარჩენას თხოვეს. მუხლებზე დაცემული გაუგებრობაში მყოფი ეგზალტირებული ბრბო აქტიურ კონფორმისტთა ამალაში მყოფ მღვდელ მთავარ ავტორიტეტისგან მანუგეშებელ სიტყვას ელოდა. ეკლესიის საჭეთ მპყრობელმაც არ დააყოვნა და მიტინგზე გამოსვლელი ორატორივით, მიკროფონით ხელში, არა მხოლოდ იქ შეკრებილებს, არამედ მთელ საქართველოს თავისი განზრახვა აუწყა. ეს ამბავი ტელევიზიით გადაიცემოდა. მთელი საქართველო ღელავს, ამიტომ მე უფლება მაქვს, როგორც საქართველოს სულიერ მამას და პირადად თქვენ სულიერ მამას მოგცეთ ლოცვა კურთხევა, რომ მთელ საქართველოს განუცხადოთ, რომ თქვენ ბრძანდებით საქართველოს მეთაური. მადლობა, კარგად იყავით და ხმა ღვთისა და ხმა ერისა.